ეხება გადაცემა ახვლედიანის მართლებით გაკეთ და ეს პასი დასტრებაზე ვინ ითამაშებს უკეთ ახვლედიანი და ძალიან მიუახლოვდა სამტრედია კლავ გამარჯვებას ორი ბურთით გავიდა კლავ სტუმარი გუნდი წინ დილამ თელი შემადგენლობით უკვე შეტევაზე ფიქრობდა და ინჩგიას გადაცემის შემდეგ დასტრებაზე კუჩერენკოს აჯობა თორნიკი ახვლედიანმა მესამე შეხვედრაში უკვე მოგიბა აქ ხალბოთ ყვითელბარაც მიიღებს ახვლედიანი ახვლედიანი რომელიც ახერხებს აქ უკვე წინა შეხვედრაში ჰქონდა მას შანსი პენალტის ნიშნულიდან გოლის გატანისა საბურთალოთ წინა აღდგა და საბოლოო დღეს შეძლო მან ძალიან მნიშვნელოვანი გოლის გატანა და რა თქმა უნდა მან ეს გოლი კიდევ ერთხელ განმეორებით ინჯგიას გადაცემა იქ არ იყო თამაშგარე და დასტრებაზე ძალიან კარგად ითამაშა ახვლედიანმა და აღნიშნა გოლამდე